ერთ-ერთი ადამიანია მოსული იმ დროიდან მოყოლებული და უკრაინაში ხო არ იყო? ეს ვერ გეტყვი, თვითონ გაგეცნობა, თუ შეიძლება რომ შემოვბრძანდეთ და გაესაუბროთ კაბატო ხატიას. გამარჯობა. მოგესალმებით, კაბატონო ხატია, მიცანით? ვერა ხო? თქვენ გამაგდეთ სამსახურიდან. რატო? არ გაინტერესებს, უხალი ხარო? ზოგადად მიშვენ სამსახურს არ მithქვია, არაფერი და მე ესენი რომ მოვიდნენ ახლა. ახლა ეს ალმასის ნატეხები. ამგეთამვე დავიკელი ახლა წონაში ნერვიულობა აქეთ, იგი მივედი ამგერმა გავხტარი ხარ. ვენი მოსაწონი წონა ხო ვერა ვარჩიე, გავთავდი კაცი, აღარ შემიძლია. მოდელი ხო არა ვარ, ტრასაზე ვდგავარ, პოდიუმზე კი არა. გაიყარო. მე სუგარი ხარ რომ ვერ გაიქცევი, ვერ გაიქცევი მემუნები. ვერ გაიქცევი. რა მჭირდათ თქვენ გაიყარო ხო გასაქცე. ვიდე ჩემთვის ბუჩქებში ტრასაზე, გეივლი და მანქანა ლარი, გამეივლი და ლარი. გეივლი და ლარი, გამეივლი და ლარი. რამდენი. ესე იგი, ვარ რამდენჯერ მანქანაში ჩამძინებია. რო გამიღვიძე ტორპედო სავსე იყო ფული. ისევ ხავთ ეს შოპრევ გამოზდილი. ძალე ამ ფულს მე რო ვითვლიდი რამდენჯერ ლერწმი გამთავებია ფულის ნულის დროში. ეულები. ყოველდღიური შემოსავალი მქონდა რანაირი თო ის ეს ფორმა ხა იქიდა რომ წამევედი გამომიშვეს მაინც წამევედი ხა მაინც რამდენი მქონდა თო ის ხო იქიდა წამოღებული შარვალ ა შეხედა ჯიმეს ეს სავსე მიმქონდა სახლში ამას ვავსებდი ყოველდღე არა ახლა ისე არიფიქრო რომ მარტო ფულს იღებდა და რაღაცო რამდენჯერ რამდენჯერც გადაწყვეტ უფულოთაც გამიშვია, უფულოთაც გამიშვოს, გამიშვია ხალხი, უფულო. ახლა ერთხელ მდგავარ ას შეფტრაზე გავხედე მორბი, შეストი აწყვეტილი. ეს შეストი გადაკვეთე, ზორმაგი ღერძულა საპირისპირო მხარეს გადავიდა, შევარდა ხეზე. ყავიკეცია კლამისკენ და გადმოხტა ეს ძღოლი მანქანიდან და ჩამივარდა მუხლებში, მაპატიე ფული არ მაქვს. ბიჭო, მე გეგაპატიებ, მე უთხარი შეეჯახეშერულა, ფული თუ არა გაქვს, რას მოდიხარ 300? იარე გვერდზე მარჯვენა ზოლზე უფულოებს დადასტანდია. ვიდექი გვერდზე ხარიდები ზოლს. მეუბნები ესე იყო იმნაირი მუშაობა იყო ერთის ვისნო გიგი არ ყოფნიდა. ორი მქონდა მე და ნესტუებით უსწვენდი. და ამნაირი კაცი გამომაგდეს სამსახურიდან. მანა ჯემალ ბაღაშვილს გაახარეს გვერდი არ დავდო ომუშევარ. იქაც უსწვენდი პატარა ხა კი ხო? აქ ჩვენ დროს გაიზდრო რო იყო 8 მანქანას რო გავაჩერებდი 8 ლარი ხო იყო ხო ვიღებდი 5 სახში მე მქონდა ეს 3 ლარი სამი ხო უბრალოდ ხო არა ერთ სამი პოსტი მეც ხო და გასავლელი სახლამდე და ლარ იმეს უთო და უბრალოდ რამდენი მქონდა ახლა მე მაგას არ წვიდავდი უბრალოდ მიქონდა ხო ყველა გაყოფილი იყო მაშინ რაც არა აკე მე რეფორმა გაატარეს და გამომიშვი რეფორმა ბიუროკრატია იყოო და ესო და თელი ამბავიო და ბიუროკრატია ახლა რო არის ისე უნდა აი მართვის მოწმობას რა აქ იმაი ბორტ კომპიუტერიო და უნდა ნახო და ეს ვინარი და შემოწო და ალკოტესტები და რა არის ეს ჩვენ დროს იყო მარტივი არ გაქვს პრავა გადაიხადე ფული გეიარე გაქვს პრავა ცოტა გადაიხადე და გეიარე რაუდო დამას ხო? ცოტა გაიგე. ან ჯერ რა მართვის მოწმობები ახლა რა პლაზმაზის ნაგლეჯი. რაც პლაზმაზის ნაგლეჯი გიტარაზე თუ ჩამოკრავ და რა არის ეს? რა кай დრო იყო ბიჭო ის დასაკეცი პრავა რო იყო. ხო დასაკეცი. დასაკეცი რო იყო. რატო იყო? ჯერ მარტო ამ ქალა მოლოდინი ქონდა. რო გაზრდა ზღოლი არ იცი რამდენი დე ჩიგნი. ფიანი აქიანი. აჩე სასა ეს რომ მოიგონეს კიდვის ალკოტესტები კილის ნაჭერს მომიდა და ჩაბერე რა დაილოცა ჭიქა ჭიქა იყო ჩვენ დროს ჩაბერავდა დაყნოსავდი თვალია არ არის თვალე გარკვეული ალკოტესტი ხო უფრო ეფექტურია უფრო ეს ამარაგო ანუ მე მაშინ ყნოსვა მქონდა განვითარებული ზმო შეძვაკა ზაღლი ავათ როგორ გუთა სამჯერ მე ვახტი სანადირო
დათვინა მომყავდა გუნადიდან რას დაბარაკი ისება და უბრუნეთ პოლიციელებს ხო თქვენს ანუ ადრეო ზაღლებს უზახოდენო იმას რა ქვია პოლიციელებსო ზაღლებსო და მაშინ ვიყავი ზაღლი საჭმელი მქონდა სასმელი მქონდა კილონახევარ ხო ჩემ დღეში და ახლა ვარ კაცი ჩემი შვილიშვილი ბარკას დოდი შეჭამს უყურებას და ძვალი როგად მომიგულა და გამო ახლა ვარ კაცი მაშინ ზაღლები ჩემი შვილიშვილი 6 წლის არის შვილიშვილი ყავს 6 წლის კითხავს მისლავს ვერაფრით ვერაუხსენი რატო გვიდგა სამსართულიანი სახლი გამოუსებელი ავეჯით ყველაფრით და საჭმელი რატო არ აქვს ვერუ და საერთოდ რატო გამოვიარე ახლა აქ ხო ვიყავი მუშაობდი გამომიშვით სამსახურიდან წავედი მე უკრაინაში მე თქვი ქითავაწყობ რამეს თქო ჩავედი და რომ მოვერგე სიტუაციას არ დამადგენ თავს ეიქ იქიდანაც გამომიშვით ახლა მივიდივარ მონღოლეთში. თქვენი ფეხი გაზევიდა ხო იქ სამოსო პირველში დავარ. მე მივეციო ჩინგისხანს, კაი არ მოხდება არაფერი გეუბნებით. წავედი ახლა მე და მონღოლეთში არ დაგიწყო სამოსო.